ოთის ნომერ მესამე საჯარო სკოლის მესამე მეორე კლასის ხელმძღვანელი. მოსწავლეები და მშობლები დღეს სოციალურად დაუცველ ოჯახს სტუმრობდნენ. ეძგვერაძეების ოჯახი მძიმე სოციალურ პირობებში ცხოვრობს. აქციის მონაწილეებმა მათ თბილი ტანსაცმელი, საკვები და საჩუქრები მიუტანეს. გადავწყვიტეთ შეგვეგროვინა თბილი ტანსაცმელი, მცირეოდენი პროდუქტი და მცირე წვლილი შეგვეტანა ამ ოჯახის სიხარულში. ფიქრობ გაიხარებენ და იმედია რომ კვლავაც მოვახერხებთ სხვების დახმარებას და მცირეოდენი სიხარულის მინიჭებას. ჩვენ იმიტომ მოვედით რომ გაჭირებულებს დავეხმაროთ და ერთი ბედნიერი დღე ვაჩუქოთ. ჩვენ მიუტანეთ აი ამ გაჭირებულ ოჯახს, მიუტანეთ თბილი ტანსაცმლები, ზამთარი რომ მოდის, საკვები და ასე შემდეგ. მესამე საჯარო სკოლის მესამე მეორე კლასის საქველმოქმედო აქციების მოწყობას სამომავლოდაც გეგმავს.